დღეს გაჩვენებთ, როგორ დაამზადოთ სახლის პირობებში სკამი, ეგრეთ წოდებული პუფი, საბურავისგან, რომელიც თქვენს აივინებსა და ეზოებს ნამდვილად დაამშვენებს. ეს არის სპრეი წებო, რომლის მეშვეობით ქსოვილი ფიქსირდება სხვადასხვა მასალის ზედაპირზე, თუმცა მისი გამოყენება არ არის სავალდებულო და შეგვიძლია ქსოვილი პირდაპირ სამშენებლო სტეპლერით დავაფიქსიროთ საბურავს. ყურადღება საბურავის შემადგენლობიდან გამომდინარე მისი საცხოვრებელ ფარგლში მოთავსება არ არის რეკომენდირებული, ამიტომ მსგავსი ავეჯი სასურველია გამოიყენოთ ეზოებსა და აივნებზე. დიდხანს ვფიქრობდი ამ იდეის თქვენთვის შემოთავაზებაზე და ბოლოს მაინც გადავწყვიტე დავლოდებოდი გაზაფხულს. ახლა კი, როდესაც ასეთი სილამაზე შეიქმნა, ის გადამრჩენია დაველოდო თქვენ შეფასებებს. იმედი მაქვს მოგეწონებათ და ძალიან ბევრი თქვენგანი გააკეთებს ანალოგიურს.